Yo yo baby, let's play Outlast-ის გადაღებას და მე დღეს ვთამაშობ let's play, ანუ იგივე ეპიზოდ იმას რა ქვია, მესამეს, კი. უყურე, ხა შევამჩნიე მეგობრებო, რომ აქ შეიძლება ეს პარკური. წადა შიშისგან ისე ხვდებოდი ხოლმე მეორე let's play-ში, რომ აუ ერთ წამით იმის საერთოდ დამოვიწყო. აი როგორც განსახორთე და აი ეს ეხა შევამჩნია რა და რამდენჯერ ვახტებოდი. კაი, მოდი. ეხა უნდა დავბრუნდეთ აი იმ ოთახში გოლიათი რომ ჩამოვიდა. მოდი რადგან აკარები რომ მოდი დავჯდეთ და saving-ი რაღაცა ხდება. FPS რო ოფიცი ვაიმე, დამჭრა დამჭრა ვახაცო, რა შეიძლება. Я не хотел с тобой так поступить. ბაბე. Но тебе пока нельзя уходить. Ты еще много чего. რას ამბობს? აუ, თაწეული მაქვს და ვერ ვიგებ. Узришь რომ ახინჯე. მოდი ამ კაცს შევაქრათ. Сможешь ли? აა, Истина владыки არა, ამას нашего მახინჯე არ რატომ? врывается в неверующих. ო? Лишь истина Сулия? выведет тебя отсюда. Яви свою сущую правду, უბრალოდ როცა и все двери გავო откроются დაგიმინდე. перед тобой. უკვე ძალიან მიშინია, ძალიან რთულდება Outlast-ის gameplay. ეხლა დავიწყეთ და ძალიან ფუტათა და ჯვრები ხატია. კაი, იმედი მაქვს რომ ხარ გადმოგვიხტება არავინ. ყველაზე რთული რაც იყო გადავლახეთ ჯიგარო, ფიგარო. ხმამას თაწეული და ძალიან არ მეშინია. იმენა, რა ვიცი, საწოლის ქვეშ. ო, fuck, რა ყვა, დავისვენე. გამოდი. ისე. აა? ო, ეს უნდა ახო. გობრებო, ყველა კაცი უნდა შევამოწმო. ე. აუ, ამას პაპიტოს მუსიკა რო დავაძო. კარგი, მოდი წავედი გაყოფა პაპიტოს ციკო. კაი, მოდი. Наверное, выглядит მოიცა? მოიცა? нервничает. აუ. კაი, მოდი, აი იქით უნდა წავიდე. სად უნდა წავიდე? მოდი, კარები, სადღაც კარი უნდა იღებოდეს წესით, მაგრამ არ იღება. Билл это понял. Они всегда. მოიცადე, აი ეს. Они у меня в крови и рвутся наружу. Я чувствую. მე რა უნდა ვქნათ? კაი, აზე არა. აქ შევიდეთ და გადაღდი შედებილო. აბა ეხა იქითაც ვნახოთ. სადმე თუ ვიპოვი შესასვლელს დაგიმშვიდებით. ციფში რატომ? ადი. აი. გერთ ეხა ვგანახებთ თუ თამაში დაიწყებს, აი რომელი. და ლინკი როგორ გადმოიწეროთ ეს თამაში, მაგასაც აღწერაში დავტოვებ. კარგით. თავაქროთ ეს, იმიტომ რომ აქ საშიში არ არის და აუ. ტელეფონში რო ტაიმერი მაქვს ჩართული, დრო გავიდა თუ რაღაც დანიშნე და აუ. ტელეფონში მაქვს ტაიმერი ჩართული, რამდენი ხნიან ვიდეო და რამდენი ხნიანი ვიდეო იქნება და ვინ არის? რამდენი ხნიანი ვიდეო იქნება, აი მაგას გამო და ო. თავს უთხოვს გვაკიდეც. Они следят за мной. Никакого сна. ეხა რა ვქენია? სწორად მოვდივარ. კარგი, აქ შევარ. და ეხა რა ხდება? ნუ მაშინეთ. წამლავე. წამალი, გადი. გადი. მომდევენ? თუ მე მეჩერება უკვე. ამას გათამაშობ საღამოთი, ვაიმე, საღამოთი. ყველანაირი საშიში თამაში. აპ პუნქტი თუ რა? ო, არ გატოქდი რა, გიხვეტე. კაი, საშიში როგორც ვიცით, ხვდებით, აღარ საფერი აღარ არის. აუ, ჩემი რო სწრაფად შეანგრია და აქ არის საეჭო რაღაც, იცი ატო? ის არის გვიჩვენებს აქ აი ბატარეა? თუ რა? აშკარად ბატარეა იყო, კაი. ბატარეა რა. Дай мне подумать. Тихо. ეს სხვა განვავტი. მეცადე აქ რამე უნდა იყოს. აი რატო ჩავტენე შე? აუ შეთ, ბატარეა. კაი, მოდი წავიდეთ. აი ეს არაფერს გვიზავს, კაი. ეხა ისე გამოდის surprise motherfucker ვა. ჩემი ხმა არ მესმის მომდევენ თუ არა რა. არა, აშკარად მომდევს და მაგიტომ იყო დასამალი. შედი, სადა. შედი. უიმე. რა კაი იყო, ხმა არ მესმის, მაგრამ ვიდეოს დავადო surprise motherfucker. ეგრე მითხრა, ეგრე გამოდიოდა. როგორც ჩანს, ჯიგარი არ მოდის. ვაიმე, აქ არის. დებილო ბავშვი. მოდის. მომდევს. ეხა მარტო დამალვა მჭირდება მე. ო, როგორი ჩანს ხო ჩემი? აქ. მაგარი საკაიფო let's play გავული. ვივიწყოთ რაღაც. კარადახ გამოაღო, ეს თამაში ესე არ შეგეშინდეთ, რომელ კარადახში იქნა იქ შედით, მაინც არ გამოაღებს. როდესაც წავა ჩვენ, წადი შენ. ნუ ბუკ. ხა მოდი მისე წავიკითხოთ. აჰა, მივხვდი. აი ამას უნდა დავაჭიროთ. ხა მოვა იმედია ეგ დებილი და დავიმალოთ. მე მაგას ვიძახი დებილს. ან არ მოვა? აუჩი, ყურე რა, ყურე რა, გავიქცეთ. მაგრად ბეში. პოლიციებში ახლა საშიში არაფერი არ არის და ბენზებში მე რატომ მეშინია, ჰა? გავდა? საქმე ხო იცი და ამინა. ამინა, ხო. Ага. Мы были более чем справедливы. Терпение. Усмирили все свои желания. Но теперь, прямо сейчас, это мы себя побалуем. Да. Его язык и печень. Твои. Мои. ძალიან ადვილი თამაშია რა. უბრალოდ ის მომენტია, let's play მეორეში რო გადავიღე, იგი იყო ჩემთვის ძალიან რთული. აქ რო გადავიდე და არც გადადის, ანუ სატეხი ფანჯარებში გადადის მხოლოდ. აი როგორ ეკიდება, მიყადავი? აქ ის ტიტულების ადგილი დაგღია, არ მინდა აქ ჯერ აქეთ. არა, ჯერ აქ, რატომ ბიჭო, რატომ? აუ, დაიკეტა თქო მეთქი და გული გამისკდა. ამისთვის გჭირდება მეგობრებო გასაღები და ეხლა ჩვენ რა მოვძებნოთ გასაღები. არა, გასაღები სადღა უნდა იყოს. ნაირი თამაშია რა. უკვე მეშინია, უკვე ნელ-ნელა უკვე ლეტსპლეებში ძალიან გასაღები? ქეი-ქარდი და ქეი-ქარდი, ანუ ქეი-ქარდი რისთვის არის? ქეობარდი თუ რა ეწერა? აა, მე მეგონა ის უნდოდა. გასაღები, მაგრამ აქ რასთვის შემოვედი თუ არ შეგაიგე? ოპა. აა, გადადი. Боже мой, он исчез. ბიჭო, რა ხდება? აი, Да. Это მომკლა. ж да, так и есть. Думает, мы придурки. Или тупицы. აა, უნდა გავიექცეთ იმას და უკრიდანაც ვიღაცა მომდევდა. აა, ფანჯრიდან უნდა გადავიდეთ, მეგობრებო. იმან გადმომაგდო. მივხვდი. აი, იქიდან მაინც და გადავიდეთ, აი, იქიდან. და ეხლა პრაბესა უნდა გვიჭიროს, ზე უნდა გავიდეთ. რომელში უნდა შევიდეთ, ეგეც კი არ ვიცი. აქ რო შევიდე, ისინი ეს ეხლა რაპარაკობენ, დამიჭერენ. აქ რო შევიდე, მოდი აი ბოლოში შევალ, აი და აქ. გავასწარი? კი, მეგობრებო, გავასწარი. გავაღეთ და ეხლა საით უნდა წავიდეთ. მოდი ჯერ აი აქეთ. აქ დაკეტილი იქნება კარი, ამიტომ აი აქეთ უნდა წავიდეთ. აქ დაკეტილი, ამიტომ აქეთ. აი, რაღაცა ვიპოვეთ. დოკუმენტი თუ რა ვიღაცა უნდა ვიპოვოთ. აქ რა გვინდა ვაფშე, აქეთ უნდა წავიდეთ. მეთქი ვიღაცაა თქო. იქ არ შევალ, ნამდვილად არ შევალ, იმიტომ რომ ძალიან მეშინია, მაგრამ აქ უფრო საშიში არ არის. კაი, დავიკიდეთ, წავედით. არ გაიღო. გაიღო. ოპა, რაღაცა ხდება. აქ უნდა შესულიყავით. შეიძლება ის რაღაცა მოდი აი აქ ავიდეთ. ვინმე მოშემოვიდა და არ მგონი. მოდი ხა მარჯვნივ წავიდეთ. თუ მარჯვნივ გავატ. ნაკვალებს და ნაკვალები ის არა. რასატომაც წავიდე? ამიგო. მაგრამ ეხა მისია გავედე თუ არა, ნამდვილად არ ვიცი. მეგობრებო, აი აქ დაგემშვიდობებით და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. რო წამოდგი მოკვე იცით რაც მოხდება. უბრალოდ უნდა გავიდეთ აქედან და კარგი შაბა. თუ მოგეწონება დაალაიქეთ, დაასუბსკრაიბეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. 4.